9 მაისი იყო, ახლა ორ შაბათს, ხო? 9 მაისის თარიღთან დაკავშირებით რაღაც არაჯანსაღი შეტევის ფორმა არსებობს, აი საქართველოსში და პოსტსაბჭოთა სივრცის ქვეყნებში და არა მარტო აი დასავლეთიდან ეს ორგანიზებული საინფორმაციო შეტევის ფორმა არსებობს იმაზე, რომ სხვადასხვა მიმართულებით 8 მაისს უნდა აღინიშნებოდეს, არა 9 მაისი, იმიტომ რომ ევროპაში მაშინ როცა ხელი მოეწერა კაპიტულაციას 8 მაისი იყო მაგალითად, ან ეს საბჭოთა კავშირმა კი არ მოიგო მარტო, ამერიკამ უფრო დიდი წვლილი შეიტანა ლენდლიზით მაგალითად, ან რაღაც იაპონიას რო მოუგო და ასე შემდეგ. ეგ კარგი ანალოგია. ანუ ეხლა რო წარმოვიდგინოთ, რომ უკრაინა მოიგო, უკრაინა კი არ მოიგებს. აი ამერიკამ მოიგო რა. ის კი არა, აი რაღაც ათასობით უკრაინელი ეხლა რაღაც საზარბაზნე ხორცად არის და აკოდება. ეგ არაფერი, აი ამან რო ჯაველინი მიცა, ეგ არის. ო, პროამერიკელები მართლა მაგას იტყვიან. ე მაგ განწყობა მართლა იარსებს და ეგ რატოა? მაშინ 9 მაისს თუ ეგ განწყობა ექნებათ და ეგრე არ მოხდება და თუ რუსეთმა მოიგო, მაშინ იგივე ხალხმა უნდა აღიაროს, რომ უკრაინამ კი არა, ამერიკამ წაა. აი მან ეგრე არის. მან ცოტა სხვანაირად იცის. ამერიკას არ უნდოდო მთლად ბოლომდე არ ჩაერთო და საერთოდ ამერიკამ ეკონომიკურად მოგუდავს ახლა რუსეთს, ეგ იქნება მე. მაგრამ თვითონ 9 მაისის ფენომენი, აი როგორი შეტევაა 9 მაისზე და ასევე რატოა რუსებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი, საკრალური მნიშვნელობის თარიღი ეგ, გამოხატავს ეგ ფაქტორი, ანუ 9 მაისი არის მომენტი, როცა ვიღაცამ დასავლეთს მოუგო. და ეგ ისეთი ფაქტორია, ანუ საბჭოთა კავშირმა და საბჭოთა გაერთიანებულ ევროპას. ევროპას მოუგო და არა მარტო გაერთიანებულ ევროპას, ასევე ამ ძალიან ისტორიულ, ისტორიაში ალბათ ყველა დიდი მნიშვნელობის გამარჯვებაში ყველაზე დიდი წვლილი შეიტანა, არა სხვა დასავლეთმაც კი ვერ შეიტანა, ანუ აშკარაა, რომ საბჭოთა კავშირმა ბევრად დიდი წვლილი შეიტანა ამოგებაში და ბევრად ეფექტური იყო ომში, ანუ აშკარაა, რომ მაგალითად ამერიკა ვერიომებდა ისე გერმანიასთან მაგპირობებზე, ახლა ის კი არა ზღვა როა. საფრანგეთზე მაგალითად გაირკვა როგორც. ო, საფრანგეთში გაირკვა როგორც. ოთხი კვირა დაჭირდა. ანუ აქ არა ლაპარაკი ზღვის გადა ოკეანის გადალახვა რო უწევს გერმანიას, რომ წარმოვიდგინოთ, რომ თანაფარდობა ეგეთია, სახმელეთო შეტევა ხდება, ამერიკის ძალები მასე წინააღმდეგობას აშკარა ყველა ხდება, რომ ვერ გაწევდნენ, ხო, და მას დანაკარგებს ვერავინ ვერ გაუძლებდა. ეგ თარიღი მაგიტოა ძალიან მნიშვნელოვანი, მაგ თარიღის გაუფასურება და საბჭოთა როლის გაუფასურება დასავლეთისთვის, რომ გამოხატავს, ანუ ვიღაცა უფრო ეფექტური ყოფილა რაღაცაში, ან ომის წარმოებაში, საკუთარი ხალხის მობილიზებაში, რაღაცა ტოტალური საომარი პირობების ორგანიზებაში, როცა რა ვიცი, ბავშვები რო ქარხნებში მუშაობენ, ანუ სამობილიზაციო რესურსი იმდენ ზღვარზე რო ბავშვებიც კი რაღაცა ქარხნებში მუშაობენ, რომ საბრძოლო ტექნიკა გააკეთონ, იგივე მაგალითად გერმანია ვერ გააკეთა, ხო, მას ტოტალური ომი მეორე მხრიდან ვერ ნახეთ. ეგ მაგიტოა მნიშვნელოვანი გაუფასურება, რომ აი მოდი 8 მაისს აღნიშნოთ, იმიტომ რომ ევროპაში კაპიტულაციის დროს 8 მაისი არის, რომ შენ არ უნდა გახსოვდეს, რომ მაგო გამარჯვების თავარსარდალი იყო ქართველი. იმიტომ რომ მაგითი შენ საკუთარ დასავლეთზე, არა მარტო მაგითი, იმითი რომ საერთოდ ქართველებმა კოლოსალური წვლილი შეიტანეს, როგორც თავარსარდლის დონეზე, მეორე კაცის დონეზე, კოლოსალური დანაკარგი, კოლოსალური მსხვერპლი გაიღეს ყველა ამ დონეზე და საბჭოთა კავშირსაც ასევე, რუსეთსაც ასევე. არ უნდა ახსოვდეს, რომ საკუთარი უპირატესობის განცდის გაჩენას რაც იძლევა საშუალებას მაგის, ხო? ეგეთი თარიღი რაღაცნაირად უნდა გაქრეს. ეგ არის ამოცანა სინამდვილეში. მაგაზე საინტერესო კვლევა გამოკითხვა ჩაატარეს ერთ-ერთმა ლიბერალურმა ორგანიზაციამ, ჩვენ ხო გვეუბნებიან, თქვენ რაღაცა საბჭოთა ნარატივებს ავრცელებთ, კი და მაგიტო თქვენ რომელიც არავის არ აინტერესებს ამ ქვეყანას. ხო, და რომელიც არავის არ აინტერესებს, თქვენ ხართ მოღალატეები მაგიტო. იმიტომ რომ საბჭოეც სათანადოდ უარყოფითად არაფასებთ და უარყოფითად არეკიდებით და ასევე სტალინზეც რაღაც სტალინს უარყოფითად არაფასებთ მაგალითად და საინტერესო გამოკითხვა ჩატარდა უარყოფითად. აი მოსახლეობის 66% ეთანხმება საქართველოს, რომ სტალინი ბრძენი ლიდერი იყო, რომელმაც საბჭოთა კავშირი ძლიერებასა და კეთილდღეობამდე იყვანა. ანუ მოსახლეობის 66% არის მოღალატე. ან და ისი მოღალატე. ან მოღალატე ხო ისეთი რაღაცა,
roai, umravlesoba, da, vigața mugalata. Anu, constituția mugalata, umravlesoba. Umravlesoba, mișnes, rom, alini efecturi manageri, cu rogorț minim. Rogorț minim. Cine s-a interesat cu itua, ese giam, gam, am colegiul mi-hedit, cartuele bisups, umravlesoba, sapciota, perioada, da, debita, tapase, sta tulisorom, mase, uke, zuluna, de midredres. Da, umravlesoba, rogoria. Anu, kitkhvaze rogor sheaphasebdit sabchota kavshiris periods sakartvelos istoriashi, es movlena iqo zalian uarqopiti ambobs 14%. Uarqop upro uarqopiti vidre dadebiti ambobs 24%. Upro dadebiti vidre uarqopiti ambobs 36%. Da zalian dadebits ambobs 18%. Ar vici kitkhvaze pasuxi 9%. Anu upro meti ambobs. Ese igi 94% ambobs dadebit, dadebiti movlena iqo sabchota kavshiri. Ეს დემოკრატია და მოგალატები არიან რა, ანუ ხო. ანუ ამ ხალხს ეხა მართლა რომ იცე გადაწყვეტილებების მიღების საშუალება, აზე ხარ რეებს იზამს კაცო, არ შეიძლება, ანუ დემოკრატია რომ გადარჩეს საქართველოში, არ შეიძლება რომ დემოკრატია მიმუშაოს, თორე დავიღუპებ. ხო, ყველაფერი ლოგიკურია, რა ვერ გაიგე. იზე